ახლა ერთი ნივთის ისტორია უნდა მოგიყვეთ. ეს ნივთი გენიალური ქართველი კომპოზიტორი ზაქარია ფალიაშვილის პროფესიას უკავშირდება. მის ბიოგრაფიას არ მოგიყვებით, ბუნებრივია, უბრალოდ გეტყვით, რომ პირველი საკრავი, საიდანაც მუსიკა ისწავლა, მისი არ ყოფილა. დღეში რამდენჯერმე მეზობელთან გადადიოდა და სთხოვდა მუსიკის მოსმენის ნება მიეცათ. მეზობელი ბოლოს მისი მასწავლებელი გახდა. მოკლედ ნახოთ, როგორ გახდა კათოლიკური ეკლესიის პატარა მგალობელი ქართული ეროვნული საკომპოზიტორო სკოლის ფუძემდებელი. ეს ალოიზ მიზანდარია, პირველი ქართველი პროფესიონალი კომპოზიტორი და საერთაშორისო მნიშვნელობის პიანის ვირტუოზი. მან დაწერა პირველი ქართული საორკესტრო, საფორტეპიანო და ვოკალური ნაწარმოებები. ის ქართული საფორტეპიანო სკოლის ფუძემდებელია. ეს კი ალოიზი ძმაა, ფელიქს მიზანდარი, პიანისტი და ორღანისტი, ზაქარია ფალიაშვილის მუსიკის პირველი მასწავლებელი. ალოიზს ახლო ურთიერთობა ჰქონდა ჩაიკოვსკისთან, ლისტთან, როსინისთან, ბრამსთან, ვერდისთან. ალოიზი და ლისტი ხშირად უკრავდნენ ორ როიალზე. ლისტი იწყებდა დაკვრას, მერე შუქი ქრებოდა და ალოიზი აგრძელებდა. შუქი რომ აინთებოდა, გაოგნებული მსმენელი ვერ ხვდებოდა, როდის ენაცვლებოდნენ ერთმანეთს. გერმანული გაზეთები წერდნენ, რომ იშვიათი მოხდენილობითა და გენიალური შესრულებით ძმებმა მიზანდარებმა ევროპული მსმენელი არაერთხელ გააოცეს. ალოიზ და ფელიქს მიზანდარები ზაქარია ფალიაშვილის პირველი მასწავლებლები იყვნენ. ზაქარია ფალიაშვილი თავის ავტობიოგრაფიულ ცნობებში წერს, რომ მის ოჯახს არანაირი მუსიკალური საკრავი არ გააჩნდათ და მშობლებს არც არანაირი მუსიკალური განათლება არ ჰქონდათ. მაგრამ ჩვენს ექსპოზიციაში წარმოდგენილია ჩვენი საგანძურის უმნიშვნელოვანესი ექსპონატი. ეს განხლავთ გერმანული მექანიკური საკრავი, ფირმა ციმერმანის მიერ დამზადებული პიანო და მელოდიკა, რომელიც ზაქარიას ბავშვობის დროინდელი უსაყვარლეს ინსტრუმენტი ყოფილა. ერთ-ერთი პირველი საკრავი, რომელთანაც პატარა ზაქარია ფალიაშვილს შეხება ჰქონდა, ეს მექანიკური საკრავია. ამ მექანიკურ საკრავს თავისი უცნაური ნოტები აქვს. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი გახლავთ, აი ეს გახლავთ ერთ-ერთი პოლონელი კომპოზიტორის ნაწარმოები, ჰალკა. ამ ნოტებს თავისი პერფორირებული ნოტები ახლავს, აი როგორც კადრში ჩანს. ჩვენ ახლა ამ ნოტებს ჩავსვამთ აი ამ საკრავში. მექანიკურ საკრავში და მოუსმენთ ნაწარმოებს, რომელიც ამ დიდ ნოტებზეა დატანილი. მაშასე პოლონელი კომპოზიტორის მელოდია ჰალკა. ზაქარია ფალიაშვილის მემორიალურ სახლ-მუზეუმში ინახება ქართული ფოლკლორის და საგალობლების უნიკალური ნიმუშები, რომლებიც ფალიაშვილმა ექსპედიციებისას აღმოაჩინა, დაამუშავა და ნოტებად აქცია. მომავალ კომპოზიტორს საგალობლებისადმი ინტერესი მაშინ გაუჩნდა, როცა ბავშვობაში ის ძმასთან ერთად კათოლიკურ ეკლესიაში გალობდა. მან თითქმის მთელი საქართველო შემოიარა. ფონოგრამაზე ჩაწერა 300-ზე მეტი ფოლკლორული ნაწარმოები. საგალობლები მაშინ გააცნო საზოგადოებას, როცა 1910 წლის 31 ოქტომბერს ქაშუეთის ეკლესია გაიხსნა და საზეიმო კურთხევის ცერემონიაში გუნთან ერთად იგალობა. მან იმოგზაურა ექვთიმე თაყაიშვილთან ერთად სხვადასხვა ექსპედიციებში, სადაც ის აქტიურად იყო ჩართული. დღეები და ღამეები ისე გადიოდა, რომ ესინი დროის დაკარგვას ამ დროს ვერ გრძნობდნენ, იმდენად დიდი იყო. და ამასთან ერთად ზაქარიას აღაფრთოვანებდა, ეტყობოდა ის, რომ ბატონ ექვთიმესთან, ლადო გუდიაშვილთან ერთად, ცნობილ საზოგადოებასთან ერთად, როცა ხალხს ხვდებოდა, აი ეგ პირდაპირი უშუალო კავშირი მას გაცილებით მეტი შესაძლებლობას აძლევდა. და აქედან გამომდინარე, მან სვანეთში ძალიან მნიშვნელოვანი მუშაობა გასწია. ზაქარია ფალიაშვილი საეკლესიო საგალობლებს მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ახლაც ასრულებენ. 2019 წელს ამერიკიდან ქუთაისში გუნდი ჩამოვიდა. მუზეუმის თანამშრომლებმა მათი გალობა გადაიღეს. კომპოზიტორის სახელობის მემორიალურ მუზეუმში ინახება ოპერის აბესალომ და ეთერის ნოტები. ნაწარმოები დაახლოებით 10 წლის განმავლობაში იწერებოდა. კომპოზიტორმა ის თავის გარდაცვლილ შვილს მიუძღვნა. 1919 წლის 21 თებერვალს ოპერის პრემიერა 6 საათს გაგრძელებულა. როდესაც ზაქარია ფალიაშვილის ოპერა, პირველი ოპერა აბესალომ და ეთერის პრემიერა შედგა ოპერისა და ბალეტის თეატრში, კოტე მარჯანიშვილმა, დიდმა რეჟისორმა აღნიშნა მაშინ, რომ ეს არის დიდი დღესასწაული, ეს არის დიდი გამარჯვება და ეს არის გზა სარკმელი ევროპისაკენ. ეს ფრანგული მექანიკური საკრავია. ესეც პირველი ინსტრუმენტია, სადაც ზაქარია ფალიაშვილმა მუსიკას მოუსმინა. მუსიკალური ყუთი დაზიანებულია და შესაკეთებელია.
ეს დიდი კომპოზიტორის ქურთუკია, პატარაობისას კონცერტებზე და კათოლიკურ ეკლესიაში გალობისას ეცვა. სარესტავრაციოა. ეს უკვე განახეთ სიუჟეტის დასაწყისში. გერმანული მექანიკური საკრავი პიანო დე მელოდიკა. აღდგენილია, მაგრამ დაზიანებული ნოტების საკითხვა უჭირს. მოკლედ კაც, რომლის სახელსაც ოპერისა და ბალეტის თეატრი ატარებს, ბავშვობაში საკრავი არ ჰქონია. მუსიკა ისწავლა მეზობლებთან და საკრავის პირველად მათთან ნახა. საკრავი, რომელსაც ევროპის ქუჩებში ახლაც უკრავს. საინტერესო და ლამაზი რეპორტაჟი იყო გოდერძი. დიდ ადამიანზე ინფორმაციული დატვირთული ძალიან საინტერესო. და აქვე გეტყვით, რომ მომდევნო რუბრიკის ერთი ნივთის ისტორია მიეძღვება ტელენტი გრანელს. ოღონდ იმას არა, რაც თქვენ უკვე ისედაც იცით მასზე. ცოტა სხვა რამ. ხო, რა თქმა უნდა. ინტრიგა ჩაგვიგდო. ძალიან საინტერესო, ველოდებით უკვე მომდევნო რეპორტაჟს გოდერძი შარაშიასგან. და